მე თქვენ გიმღერით იმ შორეულ დროზე, როდესაც მხოლოდ 20 წლისანი ვიყავით. როდესაც ჩვენი ბედნიერი სიცილი მთელ სამყაროს ანათებდა. როცა მონმარტზე ყვაოდა იასამანი. როცა ჰაერში სიყვარულის წყურვილით გაჟღენთილი სურნელი იდგა. მაშინ არ ვიცოდით ახალგაზრდობის ფასი. არ ვიცნობდით ცხოვრების სირთულეს, რომელიც წლების მერე თურმე წინ გველოდა. ჩვენ ვიცინოდით, ხარხარებდით, ჩვენ გმირები ვიყავით. ზეცა კი ჩვენი შემყურე უბრალოდ იხინოდა. ახალბედები ვიყავით სამყაროს დიდ თამაშში. ვოცნებობდით შეგვეცვალა სამყარო, თუმცა ამაოდ. ძველი სახლის ხვენზე გქონდა ბუდე, სადაც უხვდებოდით. იქ ციოდა. არაფერი იყო, მაგრამ ბედნიერებას უფევდა. მე ვხატავდი, შენ კი შიშველი პოზირებდი. ეს იმას ნიშნავდა, რომ ჩვენ სიყვარულით აღსავსენი ვიყავით. ორ დღეში ერთხელ მივირთმევდით. ისიც მაშინ, თუ ვინმე მეზობელი კაფედან ცხელ კერძს ნახატის სანაცვლოდ მოგვაწვდიდა. ჩვენ ხარობდით, კითხულობდით ლექსებს, ვისხედით ხუმელთან, თბებოდით და ვივიწყებდით სიღარიბეს და სამთრის სიცივეს. ეს კი იმას ნიშნავდა, რომ შენ ულამაზესი იყავი და ჩვენ გენიალურები ვიყავით. ხშირად მოლბერტთან დაგვთენებია იმის გამო, რომ თელღამე ფანქრით ან ფუნჯით ვასწორებდი ხან კერძს, ხანაც ბარძაყის ნაკვთს და მხოლოდ გამთენიისას ვსხდებოდით, დაგველია ფინჯანი ყავა, დახლილები, დაქანცულები და მაინც უბედნიერესები, ტკივილნარევი სიხარულით სავსენი. ჩვენ ხომ ერთმანეთი გვიყვარდა და ცხოვრებას ბრმად მივენდეთ. ეს იმას ნიშნავდა, რომ ჩვენ მხოლოდ 20 წლისანი ვიყავით. ერთხელაც ამ ცხოვრების ორომ ტრიალში ძველ მისამართზე მივედი. ვერც ქუჩა ვიცანი, ვერც კედლები, რომლებსაც ახსოვთ ჩემი სიყმაწვილე. კიბეს ავუყევი, ნაცნობი არავინ შემხვდა. არავინ მომესალმა, არავის გაუხარდა. ვეძებდი ოთახს, რომელიც უკვე არ არსებობს. მივხვდი, რომ ჩვენი დრო წასულა. მოგონებები აიშალნენ. ამ ქუჩებში ჩვენ ვსეირნობდით. ვისხედით კაფეში, ვიღიმოდით და ერთმანეთი გვიყვარდა უანგაროდ. როგორ შეიცვალა სამყარო. მონმარტრი მოწყენილი და სევდიანია. იასამნებიც აღარ ყვავიან ძველებურად. ჩვენ ხომ ახალგაზრდები ვიყავით. ლახები, გიშები. სადღაა ის სიხარულის წამი? ტკივილნარევი, მაგრამ ბედნიერი წამი. სამწუხაროა, უკვე აღარაფერს აქვს მნიშვნელობა.